Превенციული კომუნიკაციის პროექტის ფარგლებში აღსრულების ეროვნული ბიუროს წარმომადგენლები მთელი ქვეყნის მასშტაბით მოსწავლეებთან და სტუდენტებთან შეხვედრას აწყობენ. ტრენერები ყვებიან როგორც აღსრულების ეროვნული ბიუროს საქმიანობის, ასევე ფინანსური ვალდებულებების ვერ ან არ შესრულების შემდგომ პერიოდში გამოწვეულ პრობლემებზე. Проектის ფარგლებში აღსრულების ეროვნული ბიუროს წარმომადგენლები გორში დანაშაულის პრევენციის ახალგაზრდულ პროგრამებში მონაწილე მოსწავლეებს შეხვდნენ. შეხვედრის დასრულების შემდეგ მოსწავლეებს სერტიფიკატები გადაეცათ, მათ ამ ფორმით ინფორმაციის გამავრცელებლის წოდება მიიღეს. დღეს შევხვდით დანაშაულის პრევენციის ცენტრში ლიდერთა სახლის მოსწავლეებს, რომელსაც ჩვენი პრევენციული კომუნიკაციის ფარგლებში ჩავუტარეთ შეხვედრა. საკმაოდ საინტერესო წარიმართა შეხვედრა, ძალიან ინტერაქტიული იყო და ვფიქრობ, რომ ბევრი მათთვის საჭირო და მომავალში სრულწლოვანების ასაკში, როდესაც შევლენ, გამოსადეგი ინფორმაცია მიიღეს. ჩაგვიტარეს ერთ-ერთი საინტერესო ტრენინგი, სადაც ჩვენ შევისწავლეთ მოკლედ სახსრულო ბიუროს მუშაობის სხვადასხვა ტექნოლოგიები და ძალზედ საინტერესო იყო ეს ჩვენთვის. ჩაგვიტარდა ტრენინგი ძალიან საინტერესო თემებთან დაკავშირებით. გაგვაცნეს თუ რა საფრთხე მოქრებათ მევალებს, თუ ისინი ვარს არ დაფარავენ და ბევრ საინტერესო თემასთან დაკავშირებით ვისაუბრეთ, იყო საინტერესო კითხვებიც და მათ ამოწრავი პასუხები გაგცეს, რაც გვაინტერესებდა.